სულ რამდენიმე დღეს წინ კი მესტიაში ზაფხულის ტურისტული სეზონი ოფიციალურად გაიხსნა. ვიზიტორების მისაღებად მზად არის ჰაწვალის და ზურულდის საბაგიროები, რომლებიც დამსვენებლებს ყოველდღე 11-დან 17 საათამდე ემსახურება. ასაკურველია ჩვენს დაინტერესდით, თუ როგორ ხვდება სეზონის დაწყებას მესტიის სტუმარ მასპინძლობის სექტორი, რა მოლოდინები აქვს კერძო სექტორის წარმომადგენლებს და ასევე რა გამოწვევების წინაშე არიან. სასტუმროების წარმომადგენლებთან ლიკა მეგუთნიშვილმა ისაუბრა, რომელთანაც ერთადაც უფრო მეტი დეტალის გაზიარების საშუალება გვაქვს საქმიანთელეს მაყურებლებისათვის. ლიკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მართალია, მესტიის ტურისტული სეზონი ოფიციალურად 8 ივნისს გაიხსნა, თუმცა როგორც იქ მდებარე სასტუმროების წარმომადგენლები ჩვენთან განმარტავენ, ტურისტების სიმრავლე ქალაქში აპრილიდან უკვე შესამჩნევია, უნდა აღინიშნოს, რომ წინა წლებთან შედარებით წელს ვიზიტორების ნაკადი მესტიაში ნამდვილად გაზრდილია, სასტუმროების დატვირთულობის მაჩვენებელი კი საშუალოდ 60% შეადგენს, დამსვენებლებს შორის ძირითადად საერთაშორისო ვიზიტორები ჭარბობენ. Павда ჯგუფები სხვადასხვა ტურისტული კომპანიების მიერ შემოყვანილი სოფლიოს თითქმის ყველა რეგიონიდან, ავსტრალიიდან ყავდა ყველას დიდი ჯგუფები, ასევე დასავლეთ ევროპიდან და ცენტრალური აზიიდან, დუბაიდან კი და სხვათა შორის ეს რაღაც ახალი ბაზარია, როგორც ვატყობთ. Და იმედია, რომ მოიმატებს, იმიტომ რომ ესეც რაღაც სპასფეს კებლობიანი ტურისტები აღმოჩნდა ყოველ შემთხვევაში ჩვენი გამოცდილებით. ამ პერიოდში, როგორც ესე ჩვენთან კონკრეტულად, უფრო არაბული ქვეყნებიდან არის ხოლმე აქტიურობა. თუ აი გაზაფხულის პერიოდი უფრო არის ტაილანდი რატომღაც, ეს პერიოდი უკვე საუდის არაბეთი, გაერთიანებული საემიროები, ეს ქვეყნებია ყველაზე აქტიური ჯავშნების. პრინციპში ასაც უყურებ, ზაფხულის უკვე ჩანს, რომ ივლისი-აგვისტო საკმაოდ ისეთი იქნება. დატვირთული პირი. მაისისთვის ცუდა დაიწყო, გამომდინარე იქიდან, რომ ხშირი წვიმებია, აფერხებს რა თქმა უნდა ტურიზმს, მაგრამ მაინც ახლა შედარებით იმასთან, რაც ბოლო 2-3 წლის განმავლობაში იყო, მინდა ვთქვა, რომ მაისი ნამდვილად ბევრი ტურისტი ჩამოვიდა სვანეთში, თავიდან იყვნენ რუსები, მოჭარბებულად მაისის დასაწყისში, მაისის არდადეგებზე ასე ვთქვათ. შემდეგ უკვე ევროპის ქვეყნებიდანაც დაიწყო ხალხმა ჩამოსვლა. აპრილიდან კონკრეტულად ჩემი სასტუმრო მუშაობს ძალიან კარგად. აი არ ველოდებოდი აპრილში აბსოლუტურად დაანაირჩაო შანს და ანუ ვფიქრობდი რომ იქნებოდა ძალიან მინიმალური, თუმცა ფანტასტიური თვე იყო ჩვენთვის აპრილი. მაისშიც ძალიან კარგი მუშაობა იყო, გვაქვს ჯავშნები მთელი ზაფხულის განმავლობაში, როგორც ინდივიდუალური ტურისტი, ასევე ჯგუფები. მიუხედავად ვიზიტორების ნაკადის დადებითი დინამიკისა, ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლების თქმით, ეს საკმარისი არ არის, რადგან სვანეთს ბევრად დიდი ტურისტული პოტენციალი აქვს, რის სრულად ათვისებასაც რეგიონში არსებული არაერთი გამოწვევა აფერხებს. მესტიისთვის პრობლემად კვლავ ელექტროენერგიის მიწოდება რჩება, თუმცა, როგორც სასტუმროების წარმომადგენლები ამბობენ, ტურისტებს გაცილებით დიდ დისკომფორტს ქალაქის მოუწესრიგებელი გზები და ინფრასტრუქტურა უქმნით. პრობლემას ამწვავებს ისიც, რომ მესტიაში საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არსებობს და გადაადგილება არც თუ ისე მცირე ფინანსურ ხარჯებს მოითხოვს. და საკმაოდ პრობლემატურია, აი ფაქტობრივად გზის გაკეთებამდე რა მდგომარეობაც იყო, ნელ-ნელა იმას უბრუნდება. აი ნიშნულს იმდენად გაფუჭებულია გზა, რა თქმა უნდა, რაღაც განსაკუთრებული დიდი ამბიციების ქონა ტურიზმზე ესეთი ინფრასტრუქტურით ძალიან წარმოუდგენელია. ამ წუთას რაც გვაქვს არის ის, რაც ისედაც არის კარგი ბუნება და რასაც ჩვენ თვითონ სასტუმროები და კაფე რესტორნები ვაკეთებთ, რომ მაქსიმალურად რაღაც შევთავაზოთ დამსვენებელს. დიდი რაოდენობა ტურისტის არ ჩამოდის, უფრო სწორედ, ვისაც ჩამოყავს ტურისტები, ანუ ცდილობენ, რომ არ მოიყვანონ აქ, იმიტომ რომ არის ძალიან ცუდი გზა. მანქანები ნადგურდება ამ გზაზე. საერთოდ არ არსებობს მუნიციპალური ტრანსპორტი. ეს ერთის ხვი პრობლემას უქმნის ტურისტს, იმიტომ რომ სულ პატარა მანძილზეც რო ჭირდება მისვლა, იძულებულია, რომ ისარგებლოს საკმაოდ ძვირიანი ტაქსის მომსახურებით, ხო? ბუნებრივია, რომ ეს არ არის მათთვის სასიამოვნო.
ასევე ეს პრობლემას უქმნის ადგილობრივებსაც, რომლებიც მუშაობენ მაგალითად მესტიაში და შეიძლება ცხოვრობენ გარშემო სოფლებში. მათთვის სამსახურამდე მოსვლა და მერე სახლში დაბრუნება არის პრობლემა. სასტუმრო ბიზნესის წარმომადგენლები კიდევ ერთ მწვავე პრობლემად ქალაქში ქაოტურ განაშენიანებას ასახელებენ. მესტიის განაშენიანების გენერალურ გეგმაზე მუშაობა უკვე 7 წელზე მეტია მიმდინარეობს, თუმცა ის ჯერაც არ დამტკიცებულა, რის გამოც შენობები ყოველგვარი წესებისა და სტანდარტების გარეშე შენდება. სასტუმროების წარმომადგენლების თქმით, თუ ასე გაგრძელდა, მესტია ტურისტებს დაკარგავს, რადგან მათ ადგილზე ის ავთენტური გარემო აღარ დახვდებათ, რის გამოც ისინი ამ ადგილს სტუმრობენ. ასეთი ტემპით, ასეთი განაშენიანებით მომავალი მოისწობა საერთოდ მესტიის ტურისტული. იმიტომ რომ არც ერთი სტუმარი არ ჩამოვა დასავლეთ ევროპიდან ან იმ ქვეყნებიდან, რომლებზეც გვაქვს ორიენტაცია მაღალხარჯვალიან ტურისტზე. არ ჩამოვლენ ისინი რაღაც კორპუსის ტიპის სასტუმროებში დასასვენებლად. იგივე პარკინგის პრობლემა, საცობების პრობლემა, რომელიც ზაფხულში იქნება, ეს ყველაფერი ინგეგმა იქნებოდა ამ ყველაფრის გამოსავალი. დაგეგმარება ძალიან დიდ პრობლემად მესახება, იმიტომ რომ დაკარგული აქვს რაღაცნაირად იერსახე. არ არის განსაზღვრული პარკირების ადგილები, რის გამოც ქაოსურად აჩერებენ მანქანებს და თავისთავად რაღაც იმ სილამაზეს და ხიდს ყველაფერი ერთიანობაში უკარგავს, თავისთავად ცხადია. ამაზე არ ვიცი საერთოდ ვინმე ფიქრობს თუ არა, იმიტომ რომ ჯერჯერობით რამე გადადგმობით მარცხლავერ აქვს ვერ ხედავ. განსაკუთრებით ესეთ სოფლებში, როგორც უშგულია, აუცილებელია და მეტად აი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია სვანეთისთვის, რომ შეინარჩუნოს თავისი ძველი კულტურა, თავისი არქიტექტურა, ნაგებობები, კოშკები. გენგეგმის დამტკიცებასთან ერთად ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლები ამ დრომდე უშედეგოდ ელიან ლენტეხი მესტიის საავტომობილო გვირაბისა და ახალი გზის მშენებლობის დაწყებას. როგორც მაყურებელმა ისე ის პროექტია ლენტეხი მესტიის მიმართულებით გადაადგილების დროს საათნახევრით რომ უნდა შეემცირებინა პროექტი პირველად გიორგი კვირიკაშვილმა, შემდეგ კი წინა საარჩევნოდ ყველა პრემიერ მინისტრმა დაანონსა, თუმცა რეალურად ის ჯერაც არ განხორციელებულა. როგორც მესტიის ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, ეს პროექტი სვანეთის ის ახალი შესაძლებლობების გაჩენასა და ტურისტების მზარდ რაოდენობას უზრუნველყოფდა. ვირაბს სრულიად რეალობის შეცვლა შეუძლია, იმიტომ რომ ძალიან გარდა იმისა, რომ უბრალოდ დროში ამოკლებს მესტიამდე მოსვლას, ძალიან ბევრ პერსპექტივას აჩენს, იმიტომ რომ ეს გზა მოდის ჯერ ერთი ქუთაისის აეროპორტს გაცილებით დაუახლოვდებით და ქუთაისის აეროპორტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენთვის, იმიტომ რომ აი ზუსტად რა ფრენები, რა მიმართულების ფრენები ემატება ქუთაისის აეროპორტში, მესტიაში ის ნაკადი იმატებს ყოველთვის, ანუ პირდაპირ კავშირში. ვირაბის არსებობა შეცვლის სრულიად ყველაფერს, იმიტომ რომ ამ გზაზე რო მიდიხარ, მაგ ისეთი გზაა, რომ შვიდად ვერ მგზავრობ. თან დროს ხო გააჩნი, ანუ მიდიხარ, 9 საათი გჭირდება გზაში. გზის შემოკლება და ეს გვირაბი ალბათ ბევრად უფრო მეტად გაზრდის ტურისტის ჩამოთინებას მესტიაში. ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლები ასევე საუბრობენ კიდევ ერთ მნიშვნელოვან პრობლემაზე, რაც მესტიაში სამედიცინო სერვისების ფაქტობრივად არარსებობას უკავშირდება. მათი თქმით, მესტიის საავადმყოფოში მხოლოდ პირველადი დახმარების მინიმალური სერვისების მიღებაა შესაძლებელი, თუმცა უშუქობის გამო ამ სერვისების სარგებლობაც ხშირად დიდი გამოწვევაა. გადაუდებელი სამედიცინო დახმარების დაუყოვნებლივ მიღება კი ქალაქში ფაქტობრივად შეუძლებელია. სერიოზული პრობლემა არის როგორც ადგილობრივებისთვის, ასევე ტურისტებისთვის. საავადმყოფო რომ არ არის სათანადოდ აღჭურვილი, რეანემობილი არ არსებობს, ანუ ერთმა დაიფაროს და რაღაც ისეთ პრობლემურ სიტუაციაში ხარ, ის იმედად არ ვიცი. უშუქობაც პრობლემას ქმნის. ასევე საავადმყოფოში ჩვენ მქონდა შემთხვევა ზამთარში, რაღაც 3 დღე ღამეში უფირო არ იყო, ჩემს თანამშრომელს დაემართა ძალიან ძლიერი ალერგიული შეტევა და საავადმყოფოში ფენი არ იყო, გენერატორში დიზელი არ იყო და ტელეფონის ფანრით უნათებდით, რომ გადასხმა გაეკეთებინათ. სირცხვილი აქვს. საცოტაობა მთელ სვანეთში, ოღონდ მართლა, აი მართლა ყველაზე დიდი საცოტაობა, სადაც აი ესე ხმამაღლავ ამბობ,
ანალიზსაც კი ვერ ვიკეთებ მე პირადად. და ანალიზის გასაკეთებლად დავდივარ თბილისში. აი ესეთი კატასტროფა ალბათ არ ვიცი საჩელება ეს 21 საუკუნის საჩელება იყოს, როცა ადამიანს გადაუდებელი დახმარება ჭირდება სიკვდილის სიცოცხლის საკითხია და რეანომობილს ეუდები ზუგდიდიდან. ცხადია, BMG დაინტერესდა თუ რას ფიქრობს მესტიის ადგილობრივი ხელისუფლება ამ პრობლემებთან დაკავშირებით და რას პასუხობს კერძო სექტორს. ჩვენ გუშინ არაერთხელ ვცადეთ მესტიის მერთან დაკავშირება. მართალია, კახა ჟორჟოლიანი ჩვენს ძარებს პასუხობდა, თუმცა როგორც აღმოჩნდა, მან მთელი დღის განმავლობაში 5 წუთიც ვერ გამოყო იმისთვის, რომ ჩვენს შეკითხვებზე ეპასუხა. რადგან შეკითხვის პასუხები ჭირდება და მithumetas პრობლემებს გადაწყვეტა. მადლობა ლიკას, ლიკა მეკუთნიშვილი საუბრობდა საქმეთილას პირდაპირ ეთერში და ტურისტული სეზონის გახსნას ხადია მივადევნებ თვალსაჩინო.